ახლა ვეგაქცემთ პასუხს. თუ თქვენ შემთხვევით დანაშაულის თვითმხილველი გახდით, თქვენ თვალწინ უცებ ხანძარი გაჩნდა ან ჯანმრთელობის პრობლემა შეგექმნათ, როცა წამები გადამწყვეტია თქვენ რეკაპტ 112-ში და 112 მუდამ თქვენ სამსახურშია. ერთი-ერთი გისმენთ. სასწრაფო დახმარების გამოძახება მსურს. თბილისში ბრძანდებით, მისამართი მითხარით. მარჯვენა სანაპიროზე იუსტიციის სახლთან. რა ეწუხებს პაციენტს? გული აქვს ცუდად. სათხდება შემთხვევა მისამართი. ფემკა მეოთხე მიკრო, მეორე კვარტალი. დაშავებულები არიან? ერთ-ერთი მოგებლად მოყავთ ავტომანქანიდან. თქვენი სახელი და გვარი? ნინო აბესაძე, იჩქარეთ. თქვენი შეტყობინება მიღებულია, ბრიგადა წამოსულია. სისტემის სამართლის მითხარით. ერთ-ერთი სამაშველო სამსახური საჭიროა გავუტანო. დღეში დაახლოებით რამდენი შეტყობინება შემოდის? მთელი საქართველოს მასშტაბით დღეღამის განმავლობაში შემოდის 30000-მდე ზარი. აქედან ყველაზე ჭარბი რაოდენობით რომელია? რა თქმა უნდა ჭარბობს სასწრაფოს კუთხით გამოძახებები, უმრავლესობა არის სასწრაფოს კუთხით. და როგორ ხდება გადანაწილება, ანუ სად უფრო მალე მივიდეს ბრიგადა? იცით როგორ, ანუ შემოდის ზარი, ოპერატორის საქმის მიღებისთანავე ავსებს სარეგისტრაციო ფორმას და დისპეჩერი პარალელურად ხედავს ამ ყველაფერს, უშებს შესაბამის ბრიგადას პრიორიტეტულობის მიხედვით, რომელი ანუ რა მისამართიც უფრო პრიორიტეტულია, გაჩნია რა აწუხებს პაციენტს ამის მიხედვით. და დაახლოებით ბრიგადა რამდენ ხანს შემიდის? ვაი, უახლოესი ბრიგადა გადის მისამართზე გამოძახებიდან რამდენიმე წუთში არის ადგილზე. ყველაზე მნიშვნელოვანია მივიღოთ სწორი მისამართი, რაც შეიძლება მოკლე დროში. ამისათვის ინიციატორმა უნდა გაანალიზოს, რომ ჩვენ მათთვის მუშაობთ, მათ ვეხმარებით და რაც შეიძლება მშვიდად მოგვაწოდონ სწორი გამართული მისამართი, რომ მოყვეს სწრაფი რეაგირება. ქალაქში შუქნიშნებთან არის სულ 360 კამერა. ამ ეკრანზე ყველა ქუჩა ჩანს? არა, ყველა ქუჩა არ ჩანს. რომ აღიხსნათ, ეს არის 112-ში დამონტაჟებული ვიდეო კედელი, რომლის საშუალებითაც ხორციელდება საგზაო უსაფრთხოების მართვა ხოლმე დედაქალაქში გზაჯვარედინებზე არსებული შუქნიშნების მონიტორინგის გზით. 24 საათის განმავლობაში პირდაპირ მართვის რეჟიმში მიმდინარეობს კონტროლი ავტომობილების გადაადგილებაზე, რომელიც ხელს უწყობს საცობების პრევენციას, ავტომობილების ნაკადის გამავლობის გაზრდას და თუ შემჩნეული იქნება რაიმე სახის ინციდენტი ავტოსაგზაო შემთხვევა ოპერატიულ რეაგირებას. და მსხოლებს ჯარიმა ამ ეკრანზე? საჯარიმო ქვითრების ანუ ელექტრონულად გადაგზავნა ხდება ჩვენიდან. დიახ. ეს call center-ში დაახლოებით რამდენი ადამიანი მუშაობს? ამჟამად ჩვენთან მუშაობს 196 ოპერატორი, დისპეჩერები და ოპერატორები შედან ანუ ერთ სივრცეში, ეს არის ინტეგრირებული სისტემა. არის 4 ცვლა, 24 საათის რეჟიმში მუშაობენ, თითო ცვლაში არის 59 ადამიანი. მე თითქმის ყველაფერი გაჩვენეთ, რაც 112-ის შენობაში ხდება. ახლა კი ჯობს თემა ჩემზე ბევრად უფრო კომპეტენტურმა ადამიანმა, 112-ის დირექტორმა გიორგი ბიჭაშვილმა გააგრძელოს.